სპილოები და სპილოები. დაბადების ციგნის თანახმად, თავდაპირველად მერთმა შექმნა ცა და მიწა. მან ეს ამოცანა 6 დღეში შეასრულა. შემდეგ კი კაცი ცოცხალი არსება გააჩინა. ღმერთმა პირველი ადამიანი ედემის ბაღში დაასახლა. ედემიდან 4 მდინარე მოედინებოდა. მათგან 2 მესოპოტამიის, ანუ შუა მდინარეთის, ევფრატი და ტიგროსი იყო. და მაინც, რა ასაკისა ადამიანური მოდგმა? რამდენი ხანია რაც დედამიწა არსებობს? 2 საუკუნის წინ, ქრისტიანული მოძღვრების თანახმად, ძველ აღთქმაში მოთხრობილ დაბადების ამბავს რეალურ ისტორიულ ფაქტად აღიარებდნენ. წმინდა წერილებზე დაყრდნობით, გამოანგარიშებით კი ეს მოვლენები ძველი წელთაღრიცხვის 4004 წელს უნდა მომხდარიყო. საწინააღმდეგოს მტკიცება ქრისტიანული რწმენის უარყოფის ტოლფასად, ანუ სერიოზულ დანაშაულად მიიჩნეოდა. მაგრამ ეს ყველაფერი ერთ დიდ პრობლემას ბადებდა. რამდენად შეგვეძლო კაცობრიობის მთელი ისტორია მხოლოდ 6000 წელში ჩაგვეტია? ადამიანის წარმომავლობაზე ჯერ კიდევ მე-16 საუკუნის მეცნიერები ფიქრობდნენ. ევროპის სხვადასხვა წერტილში ანტიკვარები მიწების მოხნის შედეგად ნაპოვნი ქვის იარაღების წარმომავლობაზე იმტრევდნენ თავს. ბევრი ამ არტეფაქტების მეხის დაცემის შედეგად ბუნებრივად წარმოქმნილ ობიექტებად მიიჩნევდა. შემდეგ ჯონ ფრერი გამოჩნდა და ყველაფერი შეიცვალა. ჯონ ფრერი, 1740-1807 წლები. ინგლისელი მიწათმფლობელი იყო. კემბრიჯის უნივერსიტეტში სწავლისას მათემატიკას დაეუფლა. 1799 წლიდან 1802 წლამდე პერიოდში კი საფოლკში უფროს შერიფად და ადგილობრივი პარლამენტის წევრად მსახურობდა. თუმცა მოგვიანებით მის მთავარ ცხოვრებისეულ ინტერესად გეოლოგია, ქანების განლაგებისა და დედამიწის ქერქის შემსწავლელი დარგი და არქეოლოგია იქცა. მას ბრწყინვალე პოლიტიკური და სოციალური კავშირები ჰქონდა და იმ დროის 2 მნიშვნელოვანი სამეცნიერო საზოგადოების, სამეფო საზოგადოებისა და ლონდონის ანტიკვართა საზოგადოების წევრადაც აერჩიათ. ყველა შესაძლო გაგებით მომხიბლელი კაცი გახლდათ. ამასთან ახასიათებდა ღრმა ცნობის მოყვარეობაც, რომელიც აღმოსავლეთ ინგლისის ნორფოლკის საგრაფოში მდებარე თავისი მამულის როიდონ ჰოლის მიდამოების გამოკვლევებისკენ უბიძგებდა. 1797 წელს ფრერის სახლიდან დაახლოებით 8 კილომეტრით დაშორებულ პატარა სოფელ ჰოქსენში მდებარე თიხის მომპოვებელ მაღაროში კალატოზები ქვის ცულებისა და მოზდილი ცხოველების ძვლებს გადაეყარნენ. ფრერი ადგილზე გაეშურა. მაღაროს კედლები ფრთხილად გათხარა და სტერიულ ფენებს შორის მოქცეული ცულები და დიდი ხნის წინ გადაშენებული სპილოების, რომლებიც ახლა რა თქმა უნდა ტროპიკული ცხოველები არიან, ძვლები იპოვა. ფრერი მიხვდა, რომ რაღაც არაჩვეულებრივს წააწყდა. ამიტომ ის გააკეთა, რასაც მისი დროის ანტიკვართა უმრავლესობა აკეთებდა. მან ლონდონის ანტიკვართა საზოგადოებას მოკლე წერილი მისწერა, რადგან იცოდა, რომ მისი წევრები წარსულით დაინტერესებული ადამიანები იყვნენ. წესების დაცვით, მისი მოკლე ანგარიში 1797 წლის 22 ივნის საზოგადოების წევრებს წაუკითხეს. სამ წელიწადში კი დაბეჭდეს. ეს ერთი შეხედვით ტრივიალურ მოვლენად შეიძლება მიჩნეულიყო, მაგრამ ის, რაც ფრერმა დაწერა, ჭეშმარიტად დაუვიწყარი გახლდათ. მან თავის აღმოჩენას იმ ადამიანების შექმნილი და გამოყენებული ომის იარაღები უწოდა, რომლებსაც ლითონები არასოდეს გამოუყენებიათ. ამ ნაწილში ჯერ არაფერი ეწერა გამორჩეულად განსაცვიფრებელი, რადგან ანტიკვართა საზოგადოების ბევრ წევრს მიაჩნდა, რომ ძველ ბრიტანელებს მეტალი არ მოეპოვებოდათ. თუმცა ამის შემდეგ დაწერილი სიტყვები კი მართლაც გასაოცარი იყო. გარემო, რომელშიც ეს იარაღი აღმოვაჩინეთ, იმ დასკვნის კენკვიბიძგებს, რომ ისინი მიეკუთვნება მართლაც ძალზე შორეულ წარსულს. ახლანდელი სამყაროს მიღმა არსებულსაც კი.
ფრერის ეს სიტყვები ფუნდამენტურად ეწინააღმდეგებოდა რელიგიურ სწავლებებსა და ანტიკვართა საზოგადოებას მეხივით დასცემდა უნდა თავს. საზოგადოების წევრები ფრთხილი პატივცემული ადამიანები იყვნენ და მათ შორის ბევრი ვრდელი წერია. მათ ფრერის წერილი აურზაურის გარეშე გამოაქვეყნეს და შემდეგ მიივიწყეს. ჯონ ფრერის აღმოჩენა 60 წლის განმავლობაში სრულიად უგულვებელ ყოფილი დარჩა. თუმცა ჰოქსენის მაღაროში ნაპოვნ იარაღებთეც ევროპაში უკვე არაერთხელ აღმოეჩინათ ერთ სივრცეში განთავსებული სპილო ძვლები და ადამიანის შექმნილი ხის იარაღები. ეს უცნაური იყო, რადგან მე-19 საუკუნეში ამ ტერიტორიაზე ცოცხალი სპილოები არსად იყვნენ. მას მერე რაც სულ უფრო მეტი ქვის იარაღი და სპილოს ნაშთი იპოვეს, ნელ-ნელა გაცხადდა, რომ ევროპაში ადამიანები სანამ ლითონის გამოყენებას დაიწყებდნენ და რომ ისინი დიდი ხნის წინ გადაშენებული ცხოველების გვერდით სახლობდნენ. როგორც ჩანს, მათზე ნადირობდნენ კიდეც. ნიშნავდა აღნიშნული იმას, რომ ეს ყველაფერი სამყაროს 6000 წლის წინანდელ ბიბლიურ შექმნამდე ხდებოდა. სულ უფრო ჭირდა ისტორიული მოვლენების ჩატევა ადამიანური არსებობის ამ 6000 წლებში. მაგალითად, როგორ უნდა ახსნილიყო ევბერის და სტოუნჰენჯის იდუმალი ქვის წრეების არსებობა. ისინი მაშინაც კი უძველესნი იყვნენ, როცა 2000 წელზე მეტი ხნის წინ რომაელმა გენერალმა იულიუს კეისარმა ბრიტანეთზე გაილაშქრა. შედეგად ადამიანებმა იქამდე ტაბუდადებულ კითხვაზე ფიქრი დაიწყეს. ნუ თუ სამყარო ღვთიურ შექმნამდეც არსებობდა. ქრისტიანული მოძღვრება ამ გვარდაშვებას არამხოლოდ უპასუხისგებლობად, არამედ სისხლის სამართლის დანაშაულადაც კი მიიჩნევდა. დღეს ხშირად არქეოლოგიას უბრალოდ უძველესი ადამიანური საზოგადოების შემსწავლელ დარგად აღვიქვამთ, მაგრამ ამგვარი ვიწრო განსაზღვრება მცდარია. წარსულის აღსადგენად მხოლოდ არქეოლოგიურ გათხრებსა და არტეფაქტებს ვერ დაეკუთვნები. არქეოლოგია ბიოლოგიისა და გეოლოგიის მსგავსი დარგების მხარდამხარ განვითარდა. და როცა მეცნიერები ისეთ რთულ საკითხს შეეჭიდნენ, როგორიც ადამიანური სიცოცხლის დასაბამის დადგენა, ყველა ეს დარგი ამ მიზნის გარშემო გაერთიანდა. ჩვენი საწყისების დასადგენად ნამარხი ცხოველების შესწავლაც ისევე მნიშვნელოვანი იყო, როგორც დედამიწის გეოლოგიის. იმის დამტკიცებას, რომ ადამიანები ძველი წელთაღრიცხვით 4004 წლამდე დიდი ხნით ადრეს არსებობდნენ და ვითარდებოდნენ, სჭირდებოდა საბუთი, რომ ისინი დედამიწის შრეებში ნაპოვნი დიდი ხნის წინ გადაშენებული ცხოველების თანადროულად ცხოვრობდნენ. გეოლოგია და რელიგია ერთმანეთს მწვავედ დაუპირისპირდა. ამ დროს ქრისტიანული მოძღვრება ქადაგებდა, რომ ღმერთმა დედამიწა, გეოლოგიური შრეები, ღვთაებრივ ქმედებათა შედეგად შექმნა. მათ ერთმანეთისგან კატასტროფები მიჯნავდა. ზოგ ასეთ მოვლენას, რომელთაგან უკანასკნელი ნოეს წარმა იყო, ცხოველების გადაშენება მოჰყვებოდა. მოძღვრების თანახმად, ადამიანებს გადაშენებულ ცხოველებთან არაფერი აკავშირებდათ. თუმცა არქეოლოგია იმის საბუთს, რომ ისინი თანაარსებობდნენ, სულ უფრო მზარდის სიხშირით პოულობდა უდაოდ ძალიან ძველ გეოლოგიურ ფენებში. იმ დროს, როცა ჯონ ფრერმა ჰოქსენში ქვის ცულები და სპილო ძვლები აღმოაჩინა, მთელ ბრიტანეთში დიდი ცვლილებები ხდებოდა. არხებისა და სხვა მასშტაბური ნაგებობების შენებისას მრავალფეროვან ადგილებში მეტრობით სიგძის გეოლოგიური შრეები შიშულდებოდა. მაშინ, როცა ანტიკვართა საზოგადოებამ ფრერის სტატია მიივიწყა, არხების გაყვანის ექსპერტმა უილიამ სმითმა ვრცელ სასოფლო მიწებზე სანაოსნო გზებისთვის მარშრუტების დასახვისას ჩატარებული საველე დაკვირვებებით გეოლოგიაში გადატრიალება მოახდინა. სმითმა დიდ ტერიტორიებზე ქანების ფორმაციები აღმოსხა და ისეთი ფორმაციები ამოიცნო, რომლებიც აშკარა დიდი ხნის განმავლობაში ყარიბდებოდა. გეოლოგიური ფორმაციებისადმი მისი ენთუზიაზმი გადამდები იყო და ის მალე სტრატა სმითის, სტრატა ფენებისა თუ შრეების აღნიშნული გეოლოგიური ტერმინი გახლავთ, მეტსახელით გახდა ცნობილი. ეს შენსანიშნავი გეოლოგი ამასთან ნამარხების
ენთუზიასტი შემგროვებელიც იყო. გეოლოგიური ფენების შესწავლისას დაგროვილმა უზარმაზარმა გამოცდილებამ იმის გადაზრების საშუალება მისცა, რომ დედამიწის მრავალი შრე დამახასიათებელ ნამარხებს შეიცავდა და რომ ნამარხებში ცვლა დროის ცვლას ასახავდა. ეს სამყაროს აღქმის სრულიად ახლებური მეთოდია. კაცობრიობის ისტორია აღარ შედგებოდა მოულოდნელი კატასტროფების თუ დრამატული ღთიური ჩარევების განცალკევებული ამბებისგან. სულ უფრო გართულდა იმის დაჯერება, რომ დედამიწის ეს კომპლექსური ფენები ღმერთმა ერთბაშად შექმნა. გაცილებით ლოგიკური ჩანდა იმის დაშვება, რომ ისინი ისეთი ბუნებრივი პროცესებისგან ჩამოყალიბდა, როგორიც ატმოსფერული ნალექები, წყალდიდობები, ცურავი ქანები ან მიწისძვრებია. ასე აღმოცენდა ახალი მეცნიერული დოქტრინა უნიფორმიზმი. მის თანახმად, იგივე ნელი გეოლოგიური ფაქტორები, რომლებმაც წარსულში დედამიწის ფორმირება გამოიწვია, კვლავ აგრძელებდა მოქმედებას. ჩვენი პლანეტა, როგორცაც მას ახლა ვიცნობთ, მუდმივი ცვლილებების იმ უწყვეტი პროცესის შედეგად შექმნილიყო, რომელსაც დასაბამი უშორეს წარსულში აქვს. სახელგანთქმულმა ბრიტანელმა გეოლოგმა სერ ჩარლზ ლაიელმა სმითის დაწყებული საქმე გააგრძელა. მან გეოლოგიური ფორმაციების თანმიმდევრულობა მთელი ევროპის მასშტაბით შეისწავლა და მე-19 საუკუნის მეცნიერების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კლასიკური ნაშრომი შექმნა. მისი გეოლოგიის პრინციპები იმ ცვლილებების ახსნის მცდელობაა, რომლებიც დედამიწამ დღემდე მიმდინარე ბუნებრივი პროცესების შედეგად განიცადა. ამან კი, რა თქმა უნდა, იმის მტკიცება გახადა შესაძლებელი, რომ ადამიანები 6000 წელზე გაცილებით დიდი ხნის წინ წარმოიშვნენ. მაგრამ ეკლესია კვლავ ყოვლად ძლიერი იყო და ლაიელმა თავის წიგნში ადამიანების წარმომავლობის სახიფათო საკითხების განხილვისგან თავი შეიკავა. ბევრი სხვა მნიშვნელოვანი მეცნიერული გარღვევის მსგავსად, ლაიელის ბრწყინვალე შრომა მომიჯნავე დისციპლინებში მომუშავე მკვლევარებზეც შეძლო გავლენის მოხდენა. ამ მეცნიერთა შორის იყო ახალგაზრდა ბიოლოგი ჩარლზ დარვინი, რომელმაც გეოლოგიის პრინციპები წაიკითხა. როცა 1831-36 წლებში ბრიტანული სამეფო სამხედრო ხომალდ ბიგლით HMS Beagle სოფლიოს გარშემო 5 წლიან სამეცნიერო მოგზაურობაში იმყოფებოდა, დარვინმა სამხრეთ ამერიკაში ის გეოლოგიური შრეები შეისწავლა, რომლებიც აშკარად დიდი ხნის განმავლობაში ყალიბდებოდა. მან ასევე ნამარხებიც მოიპოვა და ცხოველების იმ თანამედროვე სახეობებს, განსაკუთრებით კი ფრინველებს დააკვირდა, რომლებიც დროთა განმავლობაში ეტაპობრივად შეცვლილიყვნენ. სწორედ ეს დაკვირვებები იქნა ევოლუციისა და ბუნებრივ გადარჩევაზე მისი რევოლუციური თეორიის სათავე. მეცნიერებს შორის გადაშენებული ცხოველებისადმი ინტერესი განსაკუთრებულად მას მერე გამძაფრდა, რაც მათ ძვლები გამოქვაბულების დამარხულ შრეებში აღმოაჩინეს. გამოქვაბულების გათხრები დიდი ხნის წინ გადაშენებული ცხოველების პოვნის პოპულარულ გზად იქცა. ბელგიასა და საფრანგეთში გამოქვაბულთა იმავე შრეებში, რომლებშიც გადაშენებული ცხოველების ძვლებს გადააწყდნენ, ქვის იარაღთა აღმოჩენაც დაიწყეს. ბრიტანეთში კათოლიკე მღვდელმა მამა ჯონ მაიკერმა 1797-1841 წლები სამხრეთ-დასავლეთ ინგლისის ქალაქ ტორქის ახლოს მდებარე მოზრდილი გამოქვაბული კენცის მღვიმე 1825-1826 წლებში გათხარა. მან იქ ერთ შრეში მოქცეული ქვის არტეფაქტები და გადაშენებული მარტორქის ძვლები იპოვა. ისინი მან სტალაგმიტების კირქვიანი წყლის აორთქლების შედეგად წარმოქმნილი ამონაშვერი, რომელიც გამოქვაბულს ძირზე ჭერიდან ჩამოსული წვეთებისგან ფორმირდება, ფენის ქვეშ აღმოაჩინა. მაკინერი მღვდელი კი იყო, მაგრამ სჯეროდა, რომ ადამიანები და ახლა უკვე გადაშენებული ცხოველები ერთმანეთის გვერდიგვერ 6000 წელზე გაცილებით დიდი ხნის წინა ცხოვრობდნენ. ეკლესიის გავლენიანი წევრები ამ მოსაზრებას ეწინააღმდეგებოდნენ და ზოგი იმასაც კი ამტკიცებდა, რომ მოგვიანებით ცხოვრებ ადამიანებს გვიანთელ ფენებში ორმოები ამოეთხარათ და თავიანთ იარაღი განამარხებული ცხოველების ძვლების გვერდით მოეთავსებინათ. ამგვარი წინააღმდეგობის მიუხედავად, კენცის მღვიმის აღმოჩენის წყალობით სამეცნიერო წრეების გავლენიანმა
წარმომადგენლებმა თავიანთი ყურადღება ადამიანის შექმნილი იმ არტეფაქტებისა და გადაშენებული ცხოველებისკენ მიმართეს, რომლებსაც ერთმანეთის გვერდიგვერდ სულ უფრო ხშირად პოულობდნენ. ისინი განსაკუთრებით დააინტერესა ჟაკ ბუშე დე პერტის აღმოჩენებმა. 1798-1868 წლები. ბუშე დე პერტი ჩრდილოეთ საფრანგეთში, სომის ყურეში მდებარე ქალაქ აბვილში ცხოვრები საბაჟოს რიგითი თანამშრომელი იყო. ქალაქის გარშემო არსებულ ხრეშის კარიერებს ლამის ყოველდღიურად სტუმრობდა. იქ დახვეწილი ქვის ცულები იმავე შრეებში აღმოაჩინა, რომლებმაც გადაშენებული სპილოებისა და წარსულს ჩაბარებული სხვა ცხოველების ცულებით შემოინახა. ამ იარაღებით მოიხიბლა და განაცხადა, რომ არტეფაქტები იმ ადამიანების შექმნილი იყო, რომლებიც ბიბლიურ წარღვნამდე ცხოვრობდნენ. სამწუხაროდ, ბუშე დე პერტს თავისი აღმოჩენების შესახებ გრძელი მოსაწყენი ლექციების კითხვას ჩვეოდა და როცა 1851 წელს ადამიანის წარმოშობის შესახებ ხუთტომიანი ნაშრომი The La Creation გამოსცა, სამეცნიერო წრეებში საბოლოოდ დაიმკვიდრა ბუზღუნა ახირებული მკვლევრის რეპუტაცია. 1847 წლისთვის, როცა მორიგი სიტყვა უხვი ესეის პირველი ნაწილი გამოსცა, ბუშე დე პერტი უკვე დარწმუნებული იყო, რომ სომში ნამდვილად უძველესი წარმომავლობის ცულები იპოვა. საბოლოოდ მისმა ურყევმა მიზანდასახულობამ ნაყოფი გამოიღო. თხრილები რამდენიმე ფრაგმა ექსპერტმა მოინახულა და დაასკვნა, რომ ის მართალი იყო. მათ სიტყვას გავლენა ჰქონდა, ამიტომ ხმა მიაღწია პარიზამდეც და ლონდონამდეც. ბუშე დე პერტი ასეთი მოსაწყენი ორატორი და ავტორი რომ არ ყოფილიყო, მისი აღმოჩენების მნიშვნელობა გაცილებით ადრე შეიძლებოდა ეღიარებინათ. 1856 წელს ტორკის ბუნების ისტორიის საზოგადოება კენცის ღვიმის ხელმეორედ გამოსაკვლევად კომიტეტი ჩამოაყალიბა. მათ ახალი გათხრების მეთაურად სკოლის ხელმძღვანელი და ნიჭიერი გეოლოგი უილიამ პენგელი დანიშნეს. მისმა აღმოჩენებმა მამა მაკინერის დასკვნები დაადასტურა. 1858 წელს კი ტორკის პირდაპირ ყურის გადაღმა მდებარე ბრიქს ჰემის თავზე კარიერის დამუშავებისას ყურადღების ცენტრში კიდევ ერთი გამოქვაბული მოექცა. პენგელის თაოსნობით იქ მიმდინარე კვლევების სამეფო საზოგადოების სპეციალური კომიტეტი აკვირდებოდა. მღვიმის ძირზე ფორმირებული სტალაგმიტების სქელი ფენის ქვეშ მან გადაშენებული ცხოველების მრავალი ძვალი აღმოაჩინა. ამ ცხოველების შორის იყვნენ გამოქვაბულის ლომები, მამონტები, ძელბეწვიანი სიცივის მოყვარული სპილოები და მარტორქებისა და ჩრდილოეთის ირმების უძველესი სახეობები. ამ ძვლების გვერდით კი ადამიანის ნაკვეთი ქვის იარაღი ციტო. ამის შემდეგ უკვე ყოველგვარი ეჭვი გაქრა, რომ ადამიანის შექმნილ იარაღებსა და გადაშენებულ ცხოველებს შორის კავშირი არსებობდა. 1859 წელს იქამდე ცოტა ხნით ადრე სანამ ჩარლზ დარვინი თავის ნაშრომს სახეობების წარმოშობის შესახებ გამოაქვეყნებდა, სომის გათხრების ადგილები სამეცნიერო წრეების ორმა გავლენიანმა წარმომადგენელმა მოინახულა. გეოლოგმა ჯოზეფ პრესტვიჩმა და ანტიკვარმა ჯონ ევანსმა, ქვის იარაღების აღმომა ექსპერტმა. ევანს თავადაც აღმოეჩინა ქვის ცული ქანების იმავე ფენაში, რომელსაც გადაშენებული სპილოს ძვლები იყო დამარხული. ორი მეცნიერი ლონდონში იმის ღრმა რწმენით დაბრუნდა, რომ ადამიანები დედამიწაზე ბიბლიურ შექმნამდე გაცილებით ადრე ცხოვრობდნენ. მათ თავიანთი აღმოჩენები იმ სამეცნიერო ჟურნალებში გამოაქვეყნეს, რომლებსაც სამეფო საზოგადოებისა და ლონდონის ანტიკვართა საზოგადოების წევრებს უკითხავდნენ. ეს სწორედ ის საზოგადოებები იყო, რომლის წევრებმაც 6000 წლეულის წინ ჰოქსენის შესახებ ჯონ ფრერის მოკლე წერილი წაიკითხეს. მაგრამ ახლა უკვე სხვა დრო იდგა და სამეცნიერო მტკიცებულებებს წყალი არ გაუვიდოდა. ეჭს აღარტოებდა ის ფაქტი, რომ ადამიანებს მართლაც საოცრად ხანგრძლივი ისტორია ჰქონდათ. ბრიქსჰემისა და სომის აღმოჩენებმა ადამიანთა წარმომავლობაზე მნიშვნელოვანი კითხვები წამოჭრა. ცხადი იყო, რომ პირველი ადამიანები 6000 წელზე დიდი ხნის წინ გაჩნდნენ. მაგრამ რამდენად დიდი ხნის წინ? ჩარლზ დარვინის სახელგანთქმულმა ევოლუციის თეორიამ და გერმანიაში ნაპოვნმა ადამიანის უცხო შესახედაობის თავის ქალამ კაცობრიობის იმ წარსულის შესწავლას ჩაუყარა საფუძველი, რომლის საწყისი წერტილიც
დადგენას საჭიროებდა.